Ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა საჯარო დაპირისპირების მიუხედავად სამომავლო თანამშრომლობას არ გამორიცხავენ. მეტიც, შესაძლოა ეს პარტიები კოალიციური მთავრობის საჭიროების შემთხვევაში გაერთიანდნენ კიდეც. ნაციონალებიდან წასულები და დარჩენილები ამბობენ, რომ ახლა ოპოზიციის ერთიანობა აუცილებელია და ურთიერთმბრალდებების დრო არ არის. ამ თემას გამოეხმაურნენ ქართული ოცნების ლიდერებიც. მათი თქმით, ევროპული საქართველო და ნაცმოძრაობა ორად გაყოფილი ძალაა და მათი დაპირისპირებაც მოჩვენებითია. როდესაც გაერთიანდა მთელი ოპოზიცია, 800,000 ხმა მიიღო მაშინ ოპოზიციის კანდიდატმა და ესეც აჩვენებს იმას, რომ შეთანხმება და ოპოზიციის გაერთიანება მართული ხელისუფლების წინააღმდეგ საბრძოლველად გაცილებით უკეთესია და უკეთეს შედეგს იძლევა, ვიდრე დაუშვა დაპირისპირება. სამწუხაროდ ყველა ბოლო პერიოდში წარმოქმნილი, ასე ვთქვათ, ეს სიტყვები დაპირისპირებით შეიძლება ასე ითქვას, ყოველთვის ჩვენი მხრიდან იყო რაღაც ტიპის დაპირისპირებაზე პასუხის გაცემა. ჩვენი ამოცანაა, რომ 2020 წელს ქართული ოცნება არჩევნების გზით მშვიდობიანად გაუშვათ სახლში. ჩვენი ამოცანაა, რომ მომავალი კოალიციური მთავრობა შედგეს ევროპული საქართველოს გარშემო. თუ მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა გაიზიარებს ამ ამოცანებს და დადგება ჩვენს გვერდით, ჩვენ მზად ვართ ვიმუშაოთ ყველა ოპოზიციურ, პროდასავლურ ოპოზიციურ პარტიასთან, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობასთან. დაპირისპირება, მე მგონია, რომ რეალურია და ეს დაპირისპირება ეფუძნება მათ კონკრეტულ სუბიექტურ ინტერესებს, თუმცა მე იმაში დარწმუნებული ნებული ვარ, რომ საქმესო რომ მიდგეს, ისინი აუცილებლად ხელახლა დაალაგდებიან ერთმანეთში, იმიტომ რომ მათ აქვთ აბსოლუტურად ერთნაირი მენტალიტეტი. ხედავთ, რომ ისინი იყვნენ ერთად ურწმუნოები, ერთად გახდნენ შემდეგ მორწმუნეები. ეს არის მათი საერთო ღირებულებების და საერთო, ასე ვთქვათ, საერთო მენტალიტეტის საკითხი. მე ვიყო ნაკლებად მეგულება ადამიანი, რომელსაც ჯერა ბოკერიას და მიხეილ სააკაშვილის გაყრა შეყრის, ან კიდევ მათი ღირებულებითი ფერისვალების. ეს არის მათი ტაქტიკური სვლა, ისინი ძალიან ხშირად იყენებენ ამას, როგორც ვერცხლისწყალი ძალიან ნიუალოდ გაიბნევიან და როგორც ვერცხლისწყალი ასევე ძალიან ნიუალოდ შეერთდებიან. ჩემი აზრით, ეს არის ის პოლიტიკური ძალა, ჯერ და მერე ძალები გაყოფის შემდეგ, რომელიც შესაძლებელია როგორც გაიყვნენ, ისე ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ან ერთმანეთთან გარკვეული შეთანხმება შეძლონ მომავალში და კვლავ გაერთიანდნენ. ასე რომ ალბათ მათ კონფლიქტებზე თუ ასთან სხვადასხვაობებზე თვითონ უნდა გააკეთონ განმარტება.